მოგესალმებით, ეთერში მთავარი 3 საათზე ახალამბებს ნათია ქოქოსაძე გაგაცნობთ. Ამ წუთებში ეუთო ოდირის სადამკვირვებლო მისია საპარლამენტო არჩევნების შესახებ საგანგებო განცხადებას აკეთებს. ჩვენ ბრიფინგის დაწყებისთანავე რა თქმა უნდა შესაძლებლობა გვექნება რომ პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ თუ როგორი არის საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის მონიტორინგის შედეგები არჩევნებთან დაკავშირებით. აი ხედავთ ჩვენ სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებს რომლებიც ზუსტად რამდენიმე წამში გააკეთებენ განცხადებას და დეტალურად შევიტყობთ რა არის მთავარი მიგნებები ეუთო ოდირის ანგარიშში. წინ გადადიხართ რა. Manamde că adgilobriu ma sadamkvirvebulo organizatsiebma gaaketes ganzkhadeba archevnebis monitoringis shedegebtan dakavshirebit kerzod arasamtavrobo organizatsiam samartlian archevnebma da aseve akhalgazda yuristta asotsiatsiam orive matganis ganzkhadebebshi iqveteba mkholod erti ram rom kartulma otsnebam khelisuflebis uzurpatsia moaghdina da rom archevnebis shedegebi aris totalurad gaqalbebuli rats shekheba gaqalbebis mekhanizmebs ak sadamkvirvebulo organizațiebi, adgilobrivi, sadamkvirvebulo organizațiebi, randomime metodz gamoqopen gaqalbebisas da saubroben imaze rom dargvebebi jer kidev tsina sarchevno periodshi daitsqo da shemdeg ukve kenchisqris dges dargvebma upro mashtaburi da mzime khasiati miigo saubari aris dargvebis randomime saxeze kerzod es aris zetsola dashineba amorchevlis aseve piradobis moqmobebis chamortmeva personaluri monatsemebis shegroveba მოჩევლის მოსყიდვა და რაც თავარია კენჭისყრის დღეს ბიულეტენების ჩაყრა ყუთებში აი გვიერთდება. აი აქ ბოდიმზე ჩვენთან არიან წარმომადგენლები ევროპის საპარლამენტო ასამბლეიდან. საპარლამენტო ასამბლეა, ევროსაბჭოსი, ასევე ნატოს საპარლამენტო ასამბლეა, ევროპარლამენტი და ასევე ევროპის დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლების ოფისი ODR-ი. ჩვენ დავიწყებთ განაცხადების წარდგენას და მე რა თქმა უნდა შეკითხვების დაგვრჩება. უპირველეს ყოვლისა მინდა გადავცეს სიტყვა ბატონ პასკალ ალიზარს, რომელიც გახლავთ ევროპის მოკლევადიანი დამკვირვებლების მისიის განსაკუთრებული სპეციალური კოორდინატორი. დიდი მადლობა, ქალბატონო კატია. ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო მასმედიის წარმომადგენლებო, მოგესალმებით ყველას და დიდი მადლობა, რომ ესწრებით ჩვენს პრესკონფერენციას. მე გახლავართ პასკალ ალიზარდი და მე ვარ საფრანგეთის სენატის წევრი და ასევე გახლავართ საპროცედურო კომიტეტის თავმჯდომარე ევროპის საპარლამენტო ასამბლეაში. მე თქვენ დღეს მოგმართავთ ჩემი უფლებამოსილებით, ეს არის ევროპის მოკლევადიანი სადამკვირვებლო მისიის კოორდინატორი და ხელმძღვანელი და ეს დაკავშირებულია საქართველოში 2024 წელს საპარლამენტო არჩევნებთან და მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ჩემს კოლეგებს, ესენი არიან ოუენ მერფი, რომელიც გახლავთ ევროპის ODR-ის მისიის ხელმძღვანელი, იულიან ბუაი, რომელიც საპარლამენტო ასამბლეის ხელმძღვანელია ევროსაბჭოდან და ასევე ბატონ ანტონიო ლოპეს ისტურის უაიტს, რომელიც გახლავთ ევროპარლამენტის დელეგაციის ხელმძღვანელი, ფაიკ ოსტრეკი, ეს არის ნატოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის ხელმძღვანელი და ასევე კიდევ ჩემს ძვირფას კოლეგას მინდა გადავუხადო მადლობა, ეს არის პია კაუმა, რომელიც არის ევროპის საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა მათ კონსტრუქციული და ნაყოფიერი თანამშრომლობისთვის ამ მისიის განმავლობაში. ჩვენი საერთაშორისო სადამკვირვებლო მისია ნამდვილად წარმოადგენდა ერთობლივ ძალისხმევას და ერთობლივ სამუშაოს. დიდი რაოდენობით საერთაშორისო დამკვირვებელი აკვირდებოდა ამ არჩევნებს, რაც ადასტურებს თუ რამდენად ძლიერია მხარდაჭერა საერთაშორისო საზოგადოებიდან საქართველოსა და მისი ხალხის მიმართ. და რა თქმა უნდა, ჩვენი ერთობლივი მისია შედგებოდა 520 დამკვირვებლისგან. ეს დამკვირვებლები იყვნენ 42 ქვეყნიდან, რომლებიც გადანაწილებულნი იქნენ ქვეყნის მასშტაბით კენჭისყრის დღეს. მათ შორის იყო 380 ეუთო ODR-ის დამკვირვებელი და ექსპერტი. 61 იყო საპარლამენტო დამკვირვებელი ეუთო საპარლამენტო ასამბლეიდან, 29 იყო ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეიდან, 38 ნატოს საპარლამენტო
Asambleidan, holo tormeti iqo Europarlamentidan. Meminda, madloba gadavkhodo qvelas, romelits adgilze akvirdeboda am mnishnoloban archevnebs, aramarto gushin. Da, aramed aseve im adamianebs didi madloba, romlebits didi khnis ganmavlobashi tvisebrivat akvirdeboden archevnebs kampaniis datsqebis dghidan. Sarcheno procesis chveni ertoblivis shepaseba ekutsneba Kenchis khris dges dakurvebis shedegat miqebul shepasebas, rasat tanakhlavs aseve gzeladiani da tvisebrivi monitoringis shedegebi, romelis odiarma ganakhortsiela. Akhla me minda tsarmogidino tken dasqnebi da mignebebi chveni ertoblivis sartashoriso sadamqurveblo misis shedegat da chveni sruli ganatskhadi. Ყველა სათვის იქნება ხელმისაწვდომი. Მაშინ როცა 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებმა ამომრჩევლებს საკმაოდ დიდი არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა მისცა, რადგანაც იყო 18 კანდიდატის სიები მოცემული, ასევე აქ გამოიკვეთა პოლარიზება და არსებობდა გარემო, რომელიც საკმაოდ დიდ ზეგავლენას განიცდიდა ახლახან მიღებული კანონმდებლობის შედეგად და ასევე უნდა აღინიშნოს, რომ კანდიდატებმა ზოგადად შეძლეს კამპანიის თავისუფლად წარმართვა. Tumca, campanii retorica, da, misi, nu, suratebi, imidžebi, zogadat, iho, zalien, dedic, anhit, kilebi, șemotani, da, gansa, cu trebit, iho, zec, ola, morce, lepse, sađaro, mohe, lepse, da, sađaro, sector, și da, sa, mă bula, da, mie, ne, vzeda, sore, desi, iho, partot, gaur, cele, buli, campanii, stros, da, ASV, rode, sa, tebo, da, morce, lepi, agris, hua, gencis, hris, tres, es, badeps, echeps, imazetu, ramdena, ce, zlo, zogier, tam, morce, vel, srom, hma, mieca, Tașinebis gareșe, da, samagiros gadahtis, șișis gareșe, dar acei hebasakanul dublu charchos, este adecvatul să puzul să izolate democratul arcevnebis, magram, hșivi da bolo droindeli, suile bebi, n-am dulat badeps, edreps, misi, am canul dublu bis gamuk, enebis mimart, politicuri, gamurcenis miznit, acei hebau cu ecrencis hristuis momzadebas, dar arcevnebis momzadebas, e o carga de administre rebuli, da, acunda arinis nostrum, sakmaud. Activurat horcel de boda, am obțeu le biscana, treba da informireba, ahali, tehnologie biscamoc, ne bis, șesahebă. Unde are nici nu sunt, nici nu au ani disbalanse, finanțuri, resurse bisim hriv, Heli subhebașim copii partii supirate surba, ucuec menida, aratanabar, samokmedo, sibrces. Polarizebuli media gare moda, asevec idev kerzo, media sașuale bebis instrumentalize bam, politicuri propagandistuis, zegablena sahtenda, miu kerzo belgașu kebases, abrukolebda, amorceule bise sa zeblobas, rom gai ketebinat informirebuli arcevani. Campanis, da finanse baze, zedam hedvelobis, efecturo baz, Ciri gamutxara, șeful Duma, axurul banda, asevec, ideva, arsebob da HVB, imaze, trom, politicuri, instrumentalizeba, muhta, am zedam că dolobis camțevi organosida, iba de buda HVB, misiunea mea, care dolobis mimart, da, kalebis, nakleba, armul, madgen loba, partidul CFC, da, campanie FC, es acvenebs, rom, saci ruari, supro, meti, mokmedeba, imisatuis, rom, upro, adecvaturat, charton, kalebi, politicuri, ცხოვრებაში. Კენჭის ხრის დღე კენჭის ხრის დღეს პროცედურულად კარგად იყო ეს დღე ორგანიზებული და Da, iqo dadzabuli garemo da aseve khshirad irgveoda khmis faruloba da aseve iqo proceduruli sheutavseblobebi da dargvebebi aseve iqo shetqobinebebi imaze rom dashinebis gamo dashetsolis gamo amomrchevlebma amomrchevlebi uarqopi zegavlenas ganitsidnen da procesmats uarqopi zegavlena ganitsa da es aris zogadis surati da chveni sartashoriso damkr Problemele active urată cu urmărirea unui proces, telecuvernis manzilese, gushin telecuvernis canalobași, tam. Cels, sa parlamento arcevnebi, n-am dulat, imarteba sa cartolo suis, gadam s-o adem nișnul lupis dros. Quernis, Europoli gza, da ASV, misi gadzevrianebis procesis momma vali. Es,
ნამდვილად ექცევა ნამდვილად ხდება დისკურსის საგანი კამპანიის დროს და იყო ეს საკმაოდ დიდი განხილვების საგანი პრეტენდენტების მხრიდან და ასევე ხაზგასმული არის ბევრი ადამიანის მიერ ვისაც ჩვენ შევხვდით ამისის განმავლობაში თუ რამდენად საჭირო არის რეფორმები და საკანონმდებლო ჩარჩოს გაუმჯობესება და ფინანსური რესურსების მხრივ დისბალანსი და ასევე განხეთქილების შემოტანი ატმოსფერო კამპანიის განხორციელებისას და ასევე საკანონმდებლო ბოლოდროინდელი ცვლილებები ნამდვილად მნიშვნელოვანი იყო ამ საარჩევნო პროცესში და მაინც კენჭისყრის დღეს ამომრჩევლების მონაწილეობა ძალიან დიდი იყო მოქალაქეები აქტიურად იღებდნენ მონაწილეობას ასევე პარტიის დამკვირვებლებიც აქტიურად იყვნენ წარმოდგენილნი და საკმაოდ მრავალფეროვნება იქნა გამოხატული და ეს არის ნიშანი იმისა რომ ეს სისტემა იზრდება და ვითარდება და დემოკრატია ნამდვილად არის განვითარების პროცესში და მე განსაკუთრებით მინდა რომ შევაქო მამაკაცები მაგრამ უმეტესწილად ქალები ამ ქვეყანაში რომლებმაც დიდი რაოდენობით მისცეს ხმა რომლებიც იღებდნენ მონაწილეობას არჩევნების ადმინისტრირებაში საარჩევნო უბნებზე გუშინ და ნამდვილად ახორციელებდნენ ქვეყნის დემოკრატიულ ძალისხმევას. მიუხედავად იმისა, რომ პოლარიზება ეს რჩება პოლიტიკურ სცენაზე საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხი, ჩვენც როგორც დავაკვირდით მთელი მისიის განმავლობაში, ამომრჩევლებს საკმაოდ დიდი არჩევანის გაკეთება შეეძლოთ, იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანი იყო ეს პოლიტიკური ხმები. მედია გარემო ზუსტად ასახავდა ამ ღრმა პოლარიზებას და მედია საშუალებების ინსტრუმენტებად გამოყენებს პოლიტიკური პროპაგანდის მიზნით, რასაც თან ახლდა პარტიის პროგრამების მიუკერძოებელი ანალიზის ნაკლებობა და ასევე, როდესაც პოლიტიკური აქტიორები და პარტიები უარს ამბობდნენ ჩართულობაში და დებატებში, ეს რა თქმა უნდა ზრდიდა დაძაბულობას და ეს ზეგავლენას ახდენდა ამომრჩევლების შესაძლებლობაზე, რომ უფრო ინფორმირებული გადაწყვეტილება მიეღოთ. კენჭისყრის დღე პროცედურულად ზოგადად კარგად იყო ორგანიზებული და ადმინისტრირებული მოწესრიგებულად, მაგრამ ასევე მასთან ახლდა დაძაბული გარემო და ასევე დაშინების ბევრი შემთხვევა. გუშინ პირველად მოხდა, რომ ელექტრონული მოწყობილობები გამოიყენეს საარჩევნო უბნების უმეტესობაში და საარჩევნო ადმინისტრაციამ საკმაოდ მნიშვნელოვანი ძალისხმევა განახორციელა იმისათვის, რომ ამომრჩევლებისთვის მიეწოდებინა ინფორმაცია კენჭისყრის დღემდე. მე მინდა, რომ დასასრულს გულწრფელი იმედი გამოვხატო, რომ გუშინ არჩეული ხელმძღვანელობა ეფექტურად გაუმკლავდება ძირითად გამოწვევებს, რომლებიც ამ ქვეყნის წინაშე დგას და იმედი გვაქვს, რომ საქართველოს უფრო ახლოს მიიყვანენ იმ მიზნებთან, რაც უკავშირდება ევროკავშირში გაწევრიანებას. და მე მინდა მადლობა გადავუხადო საქართველოს ხელისუფლებას თანამშრომლობისთვის ამ მისიის განმავლობაში და ასევე გულთბილი მადლობა მინდა გადავუხადო ქართველ ხალხს, რომლებიც ესე გულთბილად დაგხვდნენ ჩვენ და ასევე გულთბილად მიგვიღეს კენჭისყრის დღეს. და მე ახლა მინდა სიტყვა გადავცე ჩემს კოლეგებს და პარტნიორებს, რათა მათაც ასევე თავიანთი შეფასებები და შთაბეჭდილებები გაგიზიარონ. ძალიან დიდი მადლობა ყველას თქვენი ყურადღებისთვის. დიდი მადლობა. თუ შეიძლება მაშინ ახლა ევროსაბჭოს დელეგაციას გადავცე სიტყვას. მოგესალმებით ყველას. მე გახლავართ იულიან ბულაი და მე მაქს პატევი, რომ მე ხელმძღვანელობდი საპარლამენტო ასამბლეას პეისის ფარგლებში და მე გახლავართ რუმინეთის პარლამენტის წევრი და სტრასბურგში მუშაობ. და პეისი ევროსაბჭოს დელეგაცია თანამშრომლობდა ეუთო საპარლამენტო ასამბლეასთან, რომელიც ევროპარლამენტის ასევე ნატო საპარლამენტო და ევროკავშირის წარმომადგენლებთან და ასევე ODR-ის დელეგაციასთან. და კიდევ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველას ნაყოფიერი თანამშრომლობისთვის აი ამ საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის ფარგლებში. პეისი ევროსაბჭოს ასამბლეა მოიწვიეს იმისათვის, რომ დაკვირვებოდა ამ არჩევნებს, რადგანაც საქართველო
ექვემდებარება საპარლამენტო ასამბლეების მონიტორინგის პროცესს ევროპის საბჭოს მასშტაბით და ასამბლეის წარმომადგენლები მოწვეულნი იქნენ, რომ დაგვირებოდნენ არჩევნებს, რადგანაც საქართველო არის ევროსაბჭოს წევრი. ერთი თვის წინ მე ხელმძღვანელობდი წინა საარჩევნო დელეგაციას. Და ჩვენ იმ დროს გამოვიტანეთ დასკვნა, რომ პოლიტიკური სივრცე, პოლიტიკურმა სივრცემ მიაღწია უპრეცედენტო დონეს, რადგანაც ეს ფაქტობრივად გახდა დე ფაქტო რეფერენდუმი საქართველოს ტრაექტორიის და საგარეო საკითხების და საგარეო გზის მიმართ, და სწორედ ეს იყო ძირითადი საკითხები, რასაც ყურადღებას ვაქცევდი ჩვენი მისიის განმავლობაში. მოდით, თუ შეიძლება, მე გავამახვილებ ყურადღებას იმ საკითხებზე, ასეც საუბრობდნენ ჩვენი კოლეგები და გამოვხატოთ ჩვენი შეშფოთება საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით. არჩევნების ხარისხი ეს ასახავდა იმ ტენდენციას, რა ჩვენ შევამჩნიეთ ასევე წინა საარჩევნო გარემოშიც და პერიოდშიც. მასში შედიოდა შეკითხვები სახელმწიფო ინსტიტუციების მიუკერძოებლობასთან დაკავშირებით. ჩვენ გვაშფოთებდა სიძულვილის ენა სამოქალაქო საზოგადოების მიმართ და ასევე განსხვავებული შეხედულებების მიმართ, რაც ასევე უკავშირდება უცხოური ზეგავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღებას, რამაც ასევე განხეთქილება შემოიტანა. დაკვირვების დროს ჩვენ შევამჩნიეთ შემთხვევები, როცა ხდებოდა ამორჩევლების მოსყიდვა და ორმაგად ხმის მიცემა კენჭისხრამდე და კენჭისხრის დროს, ასევე განსაკუთრებით სოფლად. ჩვენი გამოცდილებით დავაკვირდით ორ სამყაროს, ანუ ორი სამყარო არსებობდა. ერთი იყო საარჩევნო უბანზე, სადაც შიგნით ხმის მიცემის პროცესი იყო კარგად ადმინისტრირებული, ხოლო მეორე სამყარო ეს იყო გარეთ, საარჩევნო უბნების გარეთ. მართველი პარტიის კამერების არსებობა საარჩევნო უბნების წინ და ასევე ამომრჩევლების აღრიცხვა, ეს ქმნიდა ზეწოლის კლიმატს და ასევე პარტიის მიერ ორგანიზებული დაშინება და შეგრძნება იყოს ის, რომ დიდი ძმა გვიყურებს, და ეს არის ის, რასაც აკვირდებოდა ჩვენი ერთ-ერთი დამკვირვებელი. ასევე კიდევ არათანაბარი პირობები თანაკლავანებების პროცესის დროს და შესაბამისად ეს ძირს უთხრის მის შედეგების დამაჯერებლობას და ასევე მის სამართლიანობას, ანუ შედეგებს და დამაჯერებლობას და ასევე კიდევ და სამართლიანობას. და რა თქმა უნდა, ასევე უნდა აღინიშნოს, რომ როდესაც ჩვენ ვაკვირდებოდით სოფლებში უბანზე არჩევნებს, ერთ-ერთი დამკვირვებლის მანქანა ვანდალურად თავს დაესხნენ და აი ამ საკითხებს ყურადღება უნდა მიაქციოს ხელისუფლების წარმომადგენლებმა, იმიტომ რომ ეს დაკავშირებული არის ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მიერ მონიტორინგის, ანუ დაკვირვების პროცესის განხორციელებასთან. მე მინდა გადავუხადო მადლობა ჩვენს დელეგაციას, 39 წევრი, ანუ 31 იყო ჩვენი მისიიდან და 21 სხვადასხვა წევრი ქვეყნის წარმომადგენლები იყვნენ ჩვენი დამკვირვებლები და ჩვენთან ასევე იყვნენ ევროსაბჭოს ვენეციის კომისიის წარმომადგენლებიც და მე მოგვიანებით უფრო ვრცელ ანგარიშს წარმოვადგენ ასევე რეკომენდაციებსაც და ეს გაკეთება სტრასბურგში ჩვენს შემდეგ პლენარულ სხდომაზე. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მე მზადაბარ უნდა უკვე ნებისმიერ შეკითხვას, თუკი თქვენ რამე შეკითხვა გექნებათ. ძალიან დიდი მადლობა პია კაუმას გადავცემ სიტყვას, რომელიც არის ეუთო საპარლამენტო ასამბლეის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა კატია, დიდი მადლობა ყველას. მე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ოდიარის კოლეგებს და ყველა ჩვენს საერთაშორისო პარტნიორს, ასევე ბევრ დამკვირვებლებს. დიდი მადლობა ყველა შესანიშნავი თანამშრომლობისთვის ამ სადამკვირვებლო მისიის ფარგლებში. მე გახლავართ პია კაუმა, მე ვარ ფინელი პარლამენტარი და ასევე ეუთო საპარლამენტო ასამბლეის თავმჯდომარე. ჩემთვის პატივი იყო ხელმძღვანელობა იმ გუნდისა, რომელიც შეედგებოდა 60 ეუთო საპარლამენტო ასამბლეის
წარმომადგენლების გან 22 სხვადასხვა ქვეყნიდან და მე მინდა ხაზი გაუსვა რომ ჩვენს გუნდს საკმაოდ კარგად დახვდნენ მთელს ქვეყანაში არა მარტო თბილისში არამედ თელავში სიღნაღში გორში ბორჯომში ბოლნისში ახალციხესა და ბათუმში პირადად მე მე მქონდა პატივი რომ დავკვირვებოდი არჩევნების პროცეს თბილისში და ასევე მე ნახე თუ როგორ იყვნენ ჩართულნი მოქალაქეები მე დიდი მადლობა და გულწრფელი მადლობა მინდა გადავხადო ყველას სტუმართმოყვარეობისთვის რაც გამოჩინეს ჩვენი დამკვირვებლების მიმართ ჩვენ ძალიან ყურადღებით ვაკვირდებოდით ყველა ნაბიჯს კენჭისყრის დღის პროცესის განმავლობაში, რაც გულისხმობდა უბნების გახსნას, ასევე ხმების დათვლას და ჩვენი მისიის დამკვირვებლები იყვნენ წარმოდგენილნი უბნების ნახევარზე მთელი ქვეყნის მასშტაბით. მოდით მაშინ მე შევეხები პოლიტიკაში ქალთა მონაწილეობას. Რადგანაც მეც ამ შემადგენლობაში უმცირესობას წარმოვადგენ მოხსენებელ შორის და მე შევხვდი სხვადასხვა ქალებს კენჭისყრის დღემდე და ისინი ძალიან აქტიურად იყვნენ და ასევე შევხვდი კიდევ აქტიურად ჩართულ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს. Unde აღინიშნოს რომ გენდერული კვოტების გაუქმება ეს არის უარყოფითი შედეგის მომტანი და ეს აბრკოლებს არა მარტო მათ მნიშვნელოვან როლს არამედ ასევე შეიძლება ზეგავლენა მოახდინოს მათ მოთხოვნაზე რომ უფრო მეტი წარმომადგენლობა იქნას მიღწეული და ბოლოს მე მინდა ასევე ხაზი გავუსვა პოლარიზებას რაც არსებობდა ბოლო თვეების და წლების განმავლობაში და უნდა აღინიშნოს კიდევ უცხოური გამჭვირვალობის უცხოური ზეგავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი და ეს ზეგავლენას ახდენს გართიანების და გამოხატვის თავისუფლებაზე და ეს ხელახლა უნდა შეფასდეს შემდეგ პარლამენტში რათა დაცული იქნას სამოქალაქო საზოგადოების სიცოცხლისთვის სასიცოცხლო მნიშვნელოვანი სამუშაო და რათა განაგრძოთ ის რომ ყველა ხმა თანაბრად ისმოდეს და რაც შეეხება დემოკრატიას ნამდვილად მნიშვნელოვანია რომ ჩვენ უზრუნველყოთ რომ ყველა მთავრობა იყოს ანგარიშვალდებული რომ დაცული იქნას ყველას თავისუფლება და რადგანაც მცირე დრო გვაქვს მე უბრალოდ აქ დავასრულებ მე მზადვარ ვუპასუხო თქვენ შეკითხვებს და დიდი მადლობა ასევე ქართულ ხალხს სტუმართმოყვარეობისთვის დიდი მადლობა ფაიგო ოსტრექს გადავცემ სიტყვას ეს არის ნატოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის ხელმძღვანელი მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო და ასევე მასმედიის წარმომადგენლებს მიგესალმები მე მინდა დავიწყო განმარტებით ნატოს საპარლამენტო ასამბლეა ეს ნატოსგან ცალკე არსებული სტრუქტურა არის და მე ვსაუბრობ ნატოს საპარლამენტო ასამბლეის სახელით და არა ნატოს სახელით ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პარტნიორობა საქართველოში დაიწყო 25 წლის წინ და ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პარტნიორობა და ჩვენ საქართველოში ნამდვილად ისე ჩემპიონები ვიყავით თავისი დემოკრატიის და ევროკავშირისა და ნატოს მისწრაფებების მხარდაჭერის კუთხით და რაც შეეხება უკვე საერთო ფასეულობებს როგორც არის ინდივიდუალური თავისუფლებები დემოკრატია და ასევე კანონის უზენაესობა ეს არის ნამდვილად აუცილებელი პირობა რომ ქვეყანა გახდეს ნატოს წევრი და ეს მნიშვნელოვანია ასევე ევროკავშირისთვის ჩვენ მას შემდეგ რაც დაიწყო ომი უკრაინის წინააღმდეგ 2022 წლის თებერვალში ჩვენ გავაორმაგე ჩვენი ძალისხმევა საქართველოს მხარდასაჭერად და ასევე კიდევ ჩვენ კაფეოთ აღნიშნეთ რომ საქართველოს დგას ძალიან მნიშვნელოვან გზაჯვარედინზე ჩვენ საჯაროდ განვაცხადეთ რომ კანონი რომელიც არის უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი ეს არის ქვეყნის დემოკრატიული კონსოლიდაციის გზაზე უკან გადადგმული ნაბიჯი და ეს არჩევნები კიდევ ერთი კრიტიკული ტესტი იყო საქართველოს დემოკრატიისთვის და მისი შედეგებიც კიდევ მეორე ტესტი იქნება სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ დავაკვირდეთ ამ არჩევნებს და ჩვენ როცა მოგვიწვიეს მივიღეთ ეს მოწვევა რადგანაც ჩვენ უკვე ვაკვირდებოდით საქართველოში ყველა არჩევნებს 2008 წლიდან მოყოლებული ჩვენს განცხადებაში აღნიშნული არის რამდენიმე უარყოფითი ელემენტი რაც დავაფიქსირეთ ამ არჩევნების დროს ჩემმა კოლეგებმა ბევრ ელემენტზე უკვე ისაუბრა მაგრამ პირადად მე რაც პირადად მაწუხებდა ეს იყო შემდეგი საკითხები დაძაბული ძალიან ღრმად პოლარიზებული გარემო ასევე დაშინების და ზეწოლის შემთხვევები ამ
მომრჩევლებზე საარჩევნო უბნის გარეთ, ასევე ხმის ფარულობის დარღვევა და ასევე არათანაბარი სათამაშო მოედანი, ანუ არათანაბარი პირობები და ასევე განხეთქილების შემტანი რეტორიკა და ასევე ესეთი იმიჯის დასახვა. Da, ce mi-am valeobare, ce s-a pisat obro, am arcevnebze, dar m-am zadol angarișii, rata, merg cu asamblea, vhelahla, kada sinjos, da, ahalik alibrici, am mulțumos, da, ca nactos, tau si urti, ertoba, sa ca tolos parlamentan, da, ideea este că l-a dat მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მხარდაჭერას უწევთ ქართველ ხალხს, ვისაც უნდა დემოკრატიული საქართველო ევროკავშირსა და ნატოში. Საქართველო დიდ სირთულეებს აწყდება დემოკრატიული რეფორმების და კონსოლიდირების გზაზე. Და სწორედ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, თუ ნატოს საპარლამენტო ასამბლეა ამიტომ კვლავ აღნიშნავს, რომ მნიშვნელოვანია, რომ შეიქმნას დემოკრატიული გამძლეობის ცენტრის შექმნა და ასევე ეს უნდა მოხდეს ნატოს შტაბინაში და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ეს ასევე დაცული იქნას დემოკრატია და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ეს გახდეს რესურსი ჩვენი წევრებისთვის და ასევე საქართველოსთვის. Და ბოლოს უნდა აღინიშნოს, რომ 29 წევრი გახლავთ აქ წარმოდგენილი და ყველას მინდა მადლობა გადავუხადო ნატო საპარლამენტო ასამბლეის ფარგლებში და კიდევ მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ყველა დელეგაციას თანამშრომლობისთვის და განსაკუთრებით ODR-ს და EUTOS მათ საპარლამენტო ასამბლეას და კიდევ რაც მნიშვნელოვანია საქართველოს ხელისუფლებას და ქართველ ხალხს, რადგანაც მათ მნიშვნელოვანი მხარდაჭერა გაუწიეს ჩვენს დელეგაციას. დიდი მადლობა. ევროპარლამენტის დელეგაციის ხელმძღვანელს ანტონიო ლოპეს ისტორიის უაიტს გადავცემ სიტყვას. Მოგესალმებით, მე გახლავართ ევროპარლამენტის ესპანელი წევრი, მე წარმოვადგენ ხუთი ქვეყნის წარმომადგენელ ჯგუფებს და ასევე რამდენიმე პოლიტიკურ ჯგუფს და საკმაოდ მრავალფეროვანია ჩვენი ჯგუფი და წარმოვადგენთ ყველა ჩვენი კოლეგის მოსაზრებას. ჩვენ აქ ვართ EUTOS საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის ფარგლებში და მე მინდა მადლობა გადავუხადო ჩემს კოლეგებს დანარჩენი სხვა სამი საპარლამენტო ასამბლეიდან და დიდი მადლობა შესანიშნავი თანამშრომლობისთვის. Ჩვენი დელეგაცია ნამდვილად ეთანხმება წინასწარ მიგნებებს, რაც საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიამ გამოაქვეყნა და ჩვენ როცა ვაფასებთ არჩევნებს, არამარტო კენჭისყრის დღეს ვაფასებთ ყურადღებას, არამედ არჩევნები ძალიან დიდწილად არის დაკავშირებული იმასთან, თუ რა ხდება არჩევნებამდე და არჩევნების, ანუ კენჭისყრის დღის შემდეგ და ამიტომ მე უნდა ვთქვა რაღაც საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების შესახებ. პრესაში და ასევე მართველ პარტიასთან დაკავშირებით უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ თითქოს არ იყო კომენტარები ჩვენი მხრიდან, მაგრამ ჩვენ ხომ ახლა ვატარებთ ამ პრესკონფერენციას და არჩევნებზე დაკვირვება ეს გულისხმობს გრძელვადიან დაკვირვებას, ასევე სიღრმისეულ ანალიზს, სადაც უნდა გაანალიზდეს მთელი კონტექსტი და საარჩევნო პროცესი არჩევნებამდე, კენჭისყრის დღეს და არჩევნების შემდეგ. Და სწორედ ამ მიზეზით ვართ დღეს აქ ყველანი ერთად, იმისათვის რომ მოგახსენოთ ჩვენი ამ გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიის შედეგები. მოდით ახლა, თუ შეიძლება, მე უფრო ფართო კონტექსტ მივაქცევ ყურადღებას. საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიანიჭეს 2023 წლის დეკემბრის თვეში იმ გაგებით, რომ ის დააკმაყოფილებდა და შეასრულებდა პირობებს და ნაბიჯებს გადადგამდა იმ ვალდებულების შესასრულებას, რაც ნოემბერში იქნა გაცემული და ეს იყო ისტორიული შესაძლებლობა და მაგრამ მაინც საქართველოს პარლამენტმა რამდენიმე საპირისპირო შედეგის მომტანი კანონი მიიღო, რასაც უარყოფითი შედეგები მოაქვს საქართველოს ევროპული მისწრაფებებისთვის. ეს არის ერთ-ერთი კანონი, არის კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. ამან გამოიწვია მასობრივი პროტესტები, ასევე კიდევ მოწოდება პარტნიორების მხრიდან ევროპიდან, რომ გაეწვიათ ეს კანონი, რომელიც რეალურად ეწინააღმდეგება ევროკავშირის ნორმებსა და ფასეულობებს. საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი შეჩერდა, გაიყინა
am canonis mirebis shemdeg es aris zalyan uaqopdis egalvenis mkhone movlena radganats adre manamde sakartvelo namdela chempioni iqo euroatlantikuri misrafebebis gzaze sarchevno kampaniashi martvelna partiam gamoiqena antidasavluri da mtruli retorika romelits tavsis khmoda demokratiul partnereb sakartvelosi eurokavshirs mis politikoseps isini uprom khars ujernen konspiratsiis teorieps da rusetis manipulatsiies da mtavroba ასევე აღნიშნა, რომ თითქოს და ისინი კვლავ მაინც აგრძელებენ საქართველოს გზას ევროკავშირის მიმართულებით. არჩევნებამდე ერთი წლით უფრო ნაკლები დროით ადრე მიიღეს ცვლილებები საარჩევნო კოდექსში, რამაც შეცვალა ზოგადად საარჩევნო კოდექსი და გაუქმდა ქალთა კვოტები საპარლამენტო სიებში და ასევე შეიცვალა ცესკოს კომისიის შემადგენლობის დაკომპლექტების წესი. Და ასევე კიდევ ჩვენ გვესმოდა ძალადობის და შინების ცულის ენის შემთხვევების შესახებ ოპოზიციასა და სამოქალაქო საზოგადოებას და დამოუკიდებელი მედიის მიმართ. Და მართველმა პარტიამ სცადა, რომ სამართლებრივი გზებით აეკრძალა ასევე ოპოზიციური პარტიები და ქართული ხალხის წინაშე არის არჩევანი და თითქოს შემანი წარმოსახული იყო როგორც ომსა და მშვიდობა შორის არჩევანი მართული პარტიის მხრიდან, მაგრამ ოპოზიციის მხრიდან ეს იყო არჩევანი საქართველოს გეოპოლიტიკასთან დაკავშირებით და მის მომავალთან დაკავშირებით და იყო ნიშნები იმისა, რომ თითქოს და ეცნობოდნენ არჩევნების მანიპულირებას. ასევე იყო ინფორმაცია, რომ ხდებოდა ადმინისტრაციული შესაძლებლობების და რესურსების ბოროტად გამოყენება მართველი პარტიის სასარგებლოდ. ასევე იყო ზეწოლა საჯარო მოხელეებზე, რომ მიეღოთ მონაწილეობა კამპანიის ღონისძიებებში და ასევე ჩვენ სხვა და სხვა მოსაუბრე მხარე მოგვაწოდა ინფორმაცია, რომ მოხდა დოკუმენტების კონფისკაცია და უნდა აღინიშნოს ახლად ჩამოყალიბებული ანტიკორუფციული ბიურო, რომელიც ინსტრუმენტალიზებული იქნა პოლიტიკური მიზნებისთვის კამპანიის განმავლობაში. და ყველა ეს ძალისხმევა და ყველა ეს ნაბიჯი ქმნის მთლიან სურათს, რომ ეს ყველაფერი კარგად იყო დაგეგმილი და მთლიანი ორკესტრირებული სქემა არსებობდა. ჩვენი დელეგაცია აკვირდებოდა არჩევნებს ქალაქებში, რეგიონებში, თბილისი, მცხეთა, გორი, თელავი, ლაგოდეხი, მარნეული, ბოლნისი. Და ჩვენ შევხვდით ბევრ მართლაც აი გულითადად მომუშავე თანამშრომლებს არჩევნო უბანზე, მაგრამ ძალიან ბევრი გამოწვევა არსებობდა სამუშაო პროცესში. ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა პროპორციული სისტემით მიმდიოდა არჩევნები და ასევე პირველად მოხდა, რომ ელექტრონული მოწყობილობები იქნა გამოყენებული ამორჩეველთა იდენტიფიცირებისა და ხმების დათვლისთვის საარჩევნო უბნების უმრავლესობაზე. ეს იყო გამოწვევა როგორც ამორჩევლებისთვის, ასევე კომისიის წევრებისთვის. ჩვენთვის გასაოცარი იყო, რომ დავინახეთ კამერები უბნებზე, რაც არ არის გათვალისწინებული ამჟამინდელი კანონმდებლობით. ჩვენი ევროპარლამენტარების გუნდმა ასევე დაინახა და შემჩნია დაძაბულობა და ქაოსი. ერთ შემთხვევაში ბიულეტენების ჩაყრა მოხდა ყუთში, ასევე იყო დარღვევები და გაიყვანეს დამკვირვებლები და მასმედიის წარმომადგენლები და ასევე გადახიეს დამკვირვებლების საჩივრები და ხდებოდა ამორჩევლების დაშინება როგორც საარჩევნო უბანზე, ასევე მის გარეთ და ასევე იყო ზეწოლა სხვადასხვა მხარეებიდან და ესახებოდა მოქალაქე დამკვირვებლებს და კიდევ ხმის ფარულობა ყოველთვის არ იყო უზრუნველყოფილი. ჩვენ მხარს ვუჭერთ ქართველი ხალხის მისრაფებას დემოკრატიის მიმართ, სუვერენიტეტის მიმართ და ქვეყნის თავისუფლების მიმართ და ჩვენ შეშფოთებას გამოვხატავთ, რომ საქართველოში დემოკრატია დაღმასვლას განი და სამწუხაროდ აი ეს ყველაფერი ამის წესებულებები ნახეთ და იყო ასევე ტრული დამკვირვება და დაშინება და კენჭისყრის დღეს რაც ნახეთ, ამან შეიძლება ძირი გამოუთხაროს პოლიტიკურ პროცესებს საქართველოში. მნიშვნელოვანია ის, რომ შეტყობინებები და აღვლების შესახებ რომ იქნას გამოძიებული და სათანადო რეაგირება უნდა მოხდეს და ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ განახორციელოს ეუთო ოდი არის რეგ
recomandăți-vă, rad să cam o hată să arătați rusul să dăm cu roblo misiunea, da, cușin cartuele m-am misces ahma, partea să da coaliție, da, esaris fundamentului upleba, da, miu rebelia democratiei suis rom, axalul ignes, opusiu partea, biciuen, ganu am cărțot cartuele halhis democratiului ministra pe bebe zim harda cera, sedim atloba. Tidi madloba. Da minda situa gadavcet Owen Murphy romelis aris Odi aris misis khamzvaneli. Tidi madloba gadia. Qualas mogesalnebit. Da me minda aseve madloba gadavkhado kartvel khalks gulitadi Maspinslobis, da, odiaris componenti, ce însă dăm gurublo misiunea și sa cartoloși, septembrie danion ce am uita, da, ce ძირითადი გუნდი იყო თბილისში, ხოლო გრძელვადიანი დამკვირვებლები სექტემბრიდან გადანაწილდნენ ქვეყანაში და ასევე ჩვენი ძირითადი გუნდიც სხვადასხვა რეგიონშიც ჩადიოდა და მე მინდა მადლობა გადავუხადო ქართველ ხალხს მათი გულთბილი მიღებისთვის ამ ვიზიტების განმავლობაში და დღეს ჩვენ ერთად ვაქვეყნებთ აი ამ წინასწარ შედეგებს და მე გაგაცნობ ჩემ შენიშნებს ეს არჩევნები პირველად მოხდა რომ გამართა სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემით და ასევე პირველად მოხდა ახალი ტექნოლოგიების დანერგვა ხნის კენჯისხვის პროცესში, თუმცა ეს მნიშვნელოვანი საარჩევნო ცვლილებები ხდება იმ გარემოში, რომელიც არის პოლარიზებული და ასევე ამას თან ახლავს ის ეჭვები და შეშფოთებები, რაც უკავშირდება ახლახან მიღებულ კანონმდებლობას და ასევე რაც უდავს ფუნდამენტურ თავისუფლებებს და უნდა აღინიშნოს, რომ ასევე არსებობდა ცვლილებები, გაუქმდა გენდერული კვოტები და ასევე ცენტრალური საარჩევნო კომისიის შემადგენლობასთან დაკავშირებით და დაკომპლექტებასთან დაკავშირებით ცვლილებები იქნა შეტანილი. 19 სექტემბრიდან ჩვენ უკვე მივლენილი ყავს 30 გრძელვადიანი დამკვირვებელი და ასევე კიდევ ჩვენ ვაკვირდებოდით კამპანიას სოციალურ ქსელებში, რომელიც სხვადასხვა რეგულირებას არ ექვემდებარება და კანდიდატებს თავისუფლად შეეძლოთ კამპანიაში მონაწილეობა, მაგრამ კამპანიის პერიოდშიც კამპანიის შესაძლებლობები ზოგადად იქნა შეზღუდული და ასევე მართველი და ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები აღნიშნავდა, რომ ადგილი ჰქონდა გარკვეულ ინციდენტებს თავდასხმებს და კიდევ უნდა აღინიშნოს რამდენიმე მნიშვნელოვანი ელემენტი. მთლიანად ამ პერიოდის განმავლობაში ადგილი ჰქონდა დაშინებას, იძულებას და ზეწოლას, განსაკუთრებით საჯარო სექტორში დასაქმებულ პირებზე და ეკონომიკურად მოწყვლად ადამიანებზე და ეს ზრდის ეჭვებს იმაზე, თუ რამდენად შეძლო ზოგმა ამ მრჩეველმა, რომ თავისუფლად მიეცა ხმა შიშის გარეშე და რა თქმა უნდა ეს ეწინააღმდეგება ეუთოს მიმართაღებულ ვალდებულებას და საერთაშორისო სტანდარტებს. მართველ პარტიას ჰქონდა ძალიან დიდი ფინანსური უპირატესობა სხვა კონკურენტებთან შედარებით და საჯაროდობა და გამჭვირვალობა კამპანიის დაფინანსების ზედამხედველობის კუთხით მიუკერძოებლობა, აი ეს შეზღუდული იყო და ეს ასევე უნდა აღინიშნოს ასევე ანტიკორუფციული ბიუროს მუშაობაც და 18 სექტემბრიდან 25 ოქტომბრამდე ჩვენ რაოდენობრივი და თვისებრივი მონიტორინგი განმახორციელებთ 6 ტელეარხზე ორ ონლაინ მედია საშუალებაში და ეს მონიტორინგი აჩვენებს მიკერძოებას ყველა მედია საშუალების მაგალითზე და უნდა აღინიშნოს რომ არსებობს სამართლებრივი ვალდებულება მიუკერძოებელი გაშუქების და საზოგადოებრივმა მაუწყებელმა მნიშვნელოვნად მეტი დრო დაუთმო მართველ პარტიას და კიდევ უარი უთხრეს მართველ აღსანიშნავია უარი პოლიტიკურ ლიდერების, რომ მიიღოთ მონაწილეობა დებატებში და ეს ქმნიდა გამოწვევებით სავსე გარემოს. კენჭისხრის დღემდე საარჩევნო ადმინისტრაციამ ეფექტურად გაართვა თავი ტექნიკური ასპექტების მართვას და ეს ხდებოდა და გამჭვირვალობას, თუმცა საზოგადოების აღქმა თუ რამდენად მიუკერძოებელი იყო საარჩევნო ადმინისტრაცია, ეს ამაზე დიდი ზეგავლენა მოახდინა და უარყოფითი დიდი ზეგავლენა მოახდინა ბოლო პერიოდში მიღებულმა ცვლილებებმა, იმიტომ რომ ასევე ეს ეხება იმას, რომ თავმჯდომარის მოადგილის თანამდებობა, რომელიც იქნებოდა ოპოზიციის მიერ ნომინირებული, გააუქმდა. რაც შეეხება კენჭისხრის დღეს, ახალმა ტექნოლოგიამ შეამცირა მანიპულირების რისკი და ადამიანური შეცდომის რისკი.
Da, procedurul a procesului care a fost organizat, magram, Chmis parulobaze, da, o să aud procent ce am trăvași, chmis paruloba, da, irhva, tu gai gau toalisne, tu rogurațile, din chmeps amum ceulebim. Am observat că dacă urmează blebi, am avut drum, aparatura, tehnica, nu știu, dacă argad, magram, i-o cargoul, cam uți obi, tânăm și omul, da, am observat că am trăvași, da, rom, am avut efectat. Ahali tehnologie, bistanergua, da, radgana ce si ahli, o aman, da, brucola, randeni, mișem trăvași, s-a arcel no procesi, da, visat, udam, bisim hrib, ca un job se pasa, მაგრამ 65% შემთხვევაში ძალიან რთული იყო ეთლით მოსარგებლეებისთვის წოდომას არჩევნო უბანზე და რამდენიმე შემთხვევა მოხდა რომ ადგილი ჰქონდა ფიზიკურ დაპირისპირებას და დაშინებას და ასევე კენჭისყრის დღე აღინიშნებოდა დაძაბული გარემოთი და ჩვენ რა თქმა უნდა გამოვაქვეყნებთ ანგარიშ და გაცილებით უფრო მეტი დეტალი ფაქტებისა და რიცხობრივი მაჩვენებლების შესახებ შეგიძლიათ იქ იხილოთ რადგანაც ჩვენი დამკვირვებლები ათასობით უბანს დააგვერდნენ და ასევე კიდევ მნიშვნელოვანი საკითხები რაც უნდა ითქვას მოქალაქე დამკვირვებლების შესახებ. Რამდენიმე სამოქალაქო საზოგადოების ჯგუფმა გამართა გრძელვადიანი სადამკვირვებლო საქმიანობა გამჭვირვალობის უზრუნველ საყოფად, მაგრამ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები აღნიშნავდნენ, თუ რამდენად სტიგმა შექმნა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონმა და ასევე ისინი დაექვემდებარნენ ზეწოლას ინდივიდუალურად თავიანთი საქმიანობის გამო და ეს კიდევ ეწინააღმდეგება იმ ვალდებულებას, რაც ქვეყანას აქვს აღებული ეუთოს მიმართა ეს შემაშფოთებელია. Საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის ფარგლებში ზოგადად 500 მოკლევადიანი დამკვირვებელი გაიგზავნა სხვადასხვა ადგილას კენჭისყრის დღეს და მე მინდა მადლობა გადავუხადო საპარლამენტო დელეგაციების ხელმძღვანელებს, ვისთანაც ჩვენ ვმუშაობდით და ისინი დღეს ჩემ გვერდით არიან, მაგრამ განსაკუთრებით მინდა მადლობა გადავუხადო სპეციალურ კოორდინატორს პასკალ ალიზარს, რადგანაც მან უხელმძღვანელა საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიას და ეუთო ოდიარი საქართველოში იქნება იმისათვის, რომ თვალი ადევნოს საჩვენებთან დაკავშირებულ საჩვენებს და ასევე ჩვენ განვაგრძობთ ამ პროცესში ჩართულობას და გამოვაქვეყნებთ ასევე საბოლოო ანგარიშს, რომელშიც მოცემული იქნება რეკომენდაციები, რათა გაუმჯდობეს ეს პროცესი სამომავლოდ, როდესაც კიდევ გაიმართება არჩევნები და ამას გავაკეთებთ რამდენიმე თვეში. მე მინდა მადლობა გადავუხადო ჩვენს ადამიანკვირვებლო გუნდის წევრებს და განსაკუთრებით დიდი მადლობა საქართველოს მოქალაქეებს, რომლებმაც მნიშვნელოვანი როლი ითამაშეს და ასევე კიდევ ადგილობრივ ადამიანკვირვებლო მისიებსაც დიდი მადლობა ისგან დაკომპლექტებულს და ასევე განსაკუთრებით გვინდა მადლობა გადავუხადოთ ცესკოს და საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომლობისთვის, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მეთოდოლოგიისა და მანდატის განხორციელებისთვის და ასევე დიდი მადლობა ყველა თარჩიმას, რომელიც მადლობა დახმარებას გვიწევდა დღეს. დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა ყველა თქვენგანს ყურადღებისთვის და უკვე მოვიდა შეკითხების დროც. თუ შეიძლება შეგახსენეთ, რომ ეს არის პრესკონფერენცია და მხოლოდ ჟურნალისტებისგან მივიღებთ შეკითხვებს. თუ შეიძლება, კითხვის დასვამდე წარადგინეთ თქვენი თავი და ასევე უნდა შეგახსენოთ, რომ მიმდინარეობს სინქრონული თარგმანი და ამიტომ ამდობას ჩვენ ხედავთ ამ იმედს, რომელიც თქვენ გამოგვიხატეთ ჩვენ და შესაბამისად ვაპირებთ, რომ ვიბრძოლოთ ბოლომდე და ვიბრძოლოთ მრავალნაირი საშუალებით, სამართლებრივი, არასამართლებრივი, კანონიერი საშუალებებით, იმისთვის რომ დავიცვათ თქვენი და მთლიანად ჩვენი მოსახლეობის ევროპული არჩევანი. ეს არჩევანი გამოხატულია ევროპულ მოძრაობას, ევროპულ ოპოზიციას, მოგებული აქვს ეს არჩევნები. თქვენ არჩევნები მოიგეთ. ქართული ოცნება არალეგიტიმურია და ჩვენ ვაპირებთ ყველგან ეს დავადასტუროთ. ამავე დროს ჩვენ ვიხილეთ და ნელ-ნელა კიდევ უფრო ვკრებთ ბევრად მეტ ფაქტს
ოცნების გაყალბების მანქანის შესახებ. Ალბათ პირველად ისტორიაში ჩვენ ვიხილეთ პოლიტიკური ტრაფიკინგი. Შემთხვევა, როდესაც მძევლად აიყვანეს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი პირადობის მოწმობების ჩამორთმევით და ამით აიძულეს მათ რომ დარჩენილიყვნენ სახში და ამით გამოიყენეს აიმ გაყალბების უდიდესი სქემისთვის რუსებთან ერთად რის შედეგადაც გაგვიყალბეს არჩევნები. Ეს არის უსერიო, ის არის სირცხვილი ხელწერალითაც ეს ხელისუფლება შევა ისტორიაში რომ ესენი არიან ტრაფიკიორები, პოლიტიკური ტრაფიკიორები. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ჩვენ ვმუშაობთ ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებთან, საერთაშორისო მისიებთან, ჩვენ ვმუშაობთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ჩვენ, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ კოლეგებთან, იმისთვის რომ დაისახოს გეგმა მრავალფეროვანი და მრავალმხრივი ამ შედეგის წინააღმდეგ ბრძოლისა. Პირველ რიგში მინდა მიუმართო ყველას, ვინც ცოტა დათრგუნულია, ცოტა გული გაებზარა და რაღაცა პატარა ყურები ჩამოყარა, რომ ღმერთია მოწამე, რომ ჩვენ ძლიერი საქართველო მთელი ამ წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში ვცდილობდით ევროპულად, ადამიანურად წარგვემართა ეს კამპანია, ლაპარაკობდით სამუშაო ადგილებზე, ანაკლიის პორტზე, პენსიის ათასლარამდე გაზდაზე, ევროკავშირისკენ სვლაზე. ერთი მავნებლობა არ ჩაგვიდენია, ერთი არაფერზე ხელი არ გაქცევია, პატიოსნად წესიერად ვატარებდით ამ კამპანიას, მაგრამ თავზე გადაგვახიეს ეს ყველაფერი, ჩაატარეს აღვირახსნილი რუსული სპეცოპერაცია ფსბ-შნიკური, კგბ-შნიკური და უნდათ ეხლა რა ეს ორი მუჭა ნაცარი თვალებში შეგვაყარონ და გვითხრან რომ დაუხაროთ თავი და უთხოთ რომ კი ბატონო ვაღიარებთ არავითარ შემთხვევაში. Minda ყველა გავამხნევო, ჩვენ ძალიან მხნედ ვართ, ბრძოლის ახალი ეტაპი იწყება. Რა ვქნა ეს არის, რა ვქნა ეს არის ჩვენი ბედისწერა. გითხარით სხვაგვარად გვინდოდათ და არ მოგცეს ამის საშუალება. Ახალი ეტაპი იწყება ბრძოლის, ამ ბრძოლისთვის მზადვართ, თავგანწირვისთვის მზადვართ, იმიტომ რომ ჩვენს უკან დგას საქართველო, უკან დასახევი არა გვაქვს და ჩვენგან მეტჟინს მოითხოვს საქართველო და ამის ჟინიც გვაქვს, ამის ენერგიაც გვაქვს, ამის სურვილიც გვაქვს, ხო და ჩვენ გვართ კონსულტაციებში დანარჩენ ბარიერ გადალახულ პარტიებთან, პრეზიდენტთან უამრავი აზრი გვაქვს. არავითარ შემთხვევაში არავინ არ გაბედოს ხელების ჩამოყრა. ახლა იწყება გადამწყვეტი ბრძოლა ჩვენი ქვეყნისთვის და ამ ბრძოლას აუცილებლად გამარჯვებამდე მივიყვანთ. Așașe de coaliția ძლიერი საქართველოს ლიდერებს უსმენდით ამ წუთებში, რომლებმაც კიდევ ერთხელ ხაზგასმით თქვეს საკუთარი პოზიცია, რომ ხელისუფლების, ქართული ოცნების მიერ ხელისუფლების უზურპაციას არ შეეგუებიან და არ აღიარებენ გაყალბებული არჩევნების შედეგებს და სწორედ საარჩევნო პროცესის მიმდინარეობასა და წინასაარჩევნო კამპანიის შესახებ რამდენიმე წუთის წინ დაასრულეს ანგარიშის წარდგენა ეუთეოდირის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებმა და იმ დარღვევების შესახებ ისაუბრეს, რაც წინასაარჩევნო პროცესსა და კამპანიის დროსა და უშუალოდ კენჭის ეს პერიოდში გამოიკვეთა და სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებმა პირდაპირ და ხაზგასმით ჩამოთვალეს ის დარღვევები, რასაც ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციებიც საუბრობენ და რაც გულისხმობს ამომრჩევლის დაშინებას, მოსყიდვას, ზეწოლას, საჯარო მოხელეებზეც მათ შორის ბიულეტინების ჩაყრას, დამკვირვებლების გაძევებას საარჩევნო უბნებიდან მედიისთვის, ხელშეშლას, ხმის მიცემის მფარულობის დარღვევასა და რამდენჯერმე ხმის მიცემას საარჩევნო უბნებზე. აქედან გამომდინარე საერთაშორისო სადამკვირვებლო მისია აღნიშნავს, რომ ეს ყველაფერი საარჩევნო პროცესის სამართლიანობას აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ და ყველა დარღვევა ნიშნავს იმას, რომ საქართველოში დემოკრატია დაღმასვლას განიცდის. განვაგრძობთ გამოშვებას. პროდასალური ოპოზიცია დღეს საქართველოს პრეზიდენტს შეხვდა კოალიცია ცვლილებისთვის, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის, ძლიერი საქართველოსა და გახარია საქართველოსთვის ლიდერებმა სალომე ზურაბიშვილთან არჩევნების ლეგიტიმაცია დელეგიტიმაციის საკითხებზე. იმსჯელეს აუდიენცია ორბელიანების სასახლეში ცოტა ხნის წინ დასრულდა და ამ წუთებში პრეზიდენტი არასამთავრობო სექტორს ხვდება, რა განცხადებებს აკეთებენ ოპოზიციურ კოალიციებში. ნატალი ჯახუტაშვილი გვერდება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. გისმენთ ნატალი. Dia ხოთხივე ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი იყო შესული სულ ცოტახნის წინ ორბელიანების სასახლეში. შეხვედრის დეტალებზე ოპოზიციონერი ლიდერები არ საუბრობენ. თქვეს, რომ სალომე ზურაბიშვილმა დაიბარა დღეს ისინი ორბელიანების სასახლეში. ოთხივე პარტია იყო წარმოდგენილი, თუმცა მედიასთან შეხვედრის დასრულების შემდეგ კოალიცია ძლიერ საქართველოს და გიორგი გახარიას პარტიას კომენტარი არ გაუკეთებია. ჯერჯერობით ამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით
მოგვიანებით ოპოზიციონერი ლიდერები არ საუბრობენ, თუმცა ისინი თანხმდებიან, რომ ეს არჩევნები არ ასახავს ქართველი ხალხის ნებას, მიტაცებულია ეს არჩევნები ბიძინა ივანიშვილის მიერ და ისინი ღიად ამბობენ, რომ ყველაფერი ახლა დამოკიდებული არის ქართველ ხალხზე, ისინი დაკვეთასელოდებიან საზოგადოებისგან და ამის შესაბამისად გადადგამენ შემდგომ ნაბიჯებს უკვე. თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ რა განცხადებები გააკეთა აუდიენციის დასრულების შემდეგ. ლეგიტიმაცია როცა არა აქვს არჩევნებს და ყველა შევახსენებ, რომ ლეგიტიმაცია არ ნიშნავს ლეგალურ ფორმალისტურ ასე ვთქვათ შეფასებებს, ეს ნიშნავს ხალხის დამოკიდებულების ჩვენებას და ხალხის ხმა იძლევა ლეგიტიმაციას, არაუცხოეთი რომელიმე სხვა ლეგიტიმაციის თუ დელეგიტიმაციის საკითხები წყდება ქვეყანაში შიგნით და ქართველი ხალხი თუ განაცხადებს, რომ ამ არჩევნების შედეგები არ გამოხატავს მის ნებას, ან მეორე არ ვარიანტია გამოვაცხადოთ, რომ გჯერა, რომ ამ ქვეყანაში ყოველი მეორე ქოცია და კიდე უფრო მეტი, ხო? თუ განაცხადი იქნება პირველი, მაშინ ამ არჩევნებს დელეგიტიმაცია გამოეცხადება ქვეყნის შიგნით და ხალხის ნება იქნება გამეორებული საერთაშორისო სარბიელზე. გვახსოვდეს, ჩვენ გარეშე არაფერი არ გამოვა. რაც ეხება კოალიციის პოზიციას, გამორიცხულია, რომ კოალიციას ოფიციალური პოზიცია ჰქონდეს პარლამენტში შესვლაზე და არავის არ გურჩევს, რომ ინდივიდუალური პოზიციები გამოხატოს ამგვარად. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასე იქნება, მაგრამ მე ასე ვთქვათ, ასე არ მოხდება კოალიციის შიგნით, მაგრამ მე ვალდებული ვარ, რომ მაინც ჩემი ინდივიდუალური პოზიცია ამასთან დაკავშირებით დავაფიქსირო. სხვა პარტიები და კოალიციები თავად გააკეთებენ ამასთან დაკავშირებით განცხადებას. მე იმედი მაქვს, რომ სრული თანხმობა და ერთიანობა გვექნება ამ საკითხზე. დღეს ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა პრეზიდენტთან, გვაქვს ძალიან ინტენსიური კონსულტაციები, რომელიც გაგრძელდება უახლოეს საათებში და დიდი იმედი მაქვს, რომ იქნება სრული ერთიანობა პროდასავლურ ოპოზიციურ ფრონტზე, იმიტომ რომ ეს ერთიანობა ვფიქრობ არის სწორედ ის დაკვეთა, რომელიც გუშინ გამოხატეს ადამიანებმა საარჩევნო უბნებთან, სადაც საქართველოს მოქალაქეთა უმრავლესობამ გააკეთა ევროპული არჩევანი. პრეზიდენტს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი როლი და მოხარული ვარ, რომ ჩვენ უკვე ჰქონდა მასთან კომუნიკაცია და უახლოეს საათებში გავაგრძელებთ ინტენსიურ კომუნიკაციას იმისთვის, რომ ისევე როგორც კონსოლიდირებულია საზოგადოება, ასეთი კონსოლიდირებული იყოს ყველა პროდასავლური პოლიტიკური ძალა ამ ქვეყანაში და ყველა აქტორი, ვისთვისაც ძვირფასია ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის გადარჩენა. ეს არჩევანი გააკეთა გუშინ ქართველმა ხალხმა და ჩვენ ვალდებული ვართ ქართველი ხალხის წინაშე, რომ მათ მიერ გაკეთებული ევროპული არჩევანი დავიცვათ და ამას ვაპირებთ სწორედ. ამ არჩევნების შედეგს არ ვცნობთ. ეს არის არაუბრალოდ გაყალბებული, არამედ უელ დაწერილი შედეგები. ხალხმა გაიმარჯვა ამ არჩევნებში. აქედან გამომდინარე ჩვენი პოზიცია არის მყარი, გავცვალეთ აზრები და ვფიქრობ, რომ თანხდებით მნიშვნელოვან შეთანხმებებზე. დღეს აუცილებლად უკვე კონკრეტული გზა გვექნება საზოგადოებისთვის, თუ რა ნაბიჯებს გადავდგავთ ჩვენი გამარჯვების. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ საბოლოოდ ამ პროცესში გავიმარჯვებთ, იმიტომ რომ ჩვენსკენ არის სიმართლე. იმიტომ რომ მოპარული არჩევნები არასდროს არ იქნება ლეგიტიმური. ცალსახად და მკაფიოდ ვამბობთ. ამიტომ ძალა ერთობაშია, ყველანი ერთად უნდა დავდგეთ და გამარჯვებამდე უნდა მივიტანოთ. როგორც გავიმარჯვეთ არჩევნებში, რასაც ეგზიტ პოლები ამბობს, ზუსტად ის შედეგი იქნება მერწმუნეთ, რომ ქართულ ოცნებას და ივანიშვილს მოვაშორებთ ამ ქვეყანას. ცესკოს მიერ გამოქვეყნებული შედეგები რომ არ ასახავს რეალობას, ამაზე ღია საუბრობს გიორგი გახარია. საქართველოს ყოფილ პრემიერ-მინისტრს ცოტა ხნის წინ ჰქონდა არჩევნებთან დაკავშირებით საგანგებო ბრიფინგი პარტიის ოფისში. გიორგი გახარია პირდაპირ აცხადებს, რომ რა თქმა უნდა მოპარულია ეს არჩევნები უმძიმესი დარღვევების ფონზე წარიმართა და ამის არაერთი მტკიცებულება და ფაქტი არსებობს. შესაბამისად სამართლიანად ეს არჩევნები ვერცერთ შემთხვევაში ვერ ჩაითვლება. გიორგი გახარია ახლა აცხადებს, რომ არ არის იმედგაცრუების და ფრუსტრაციის დრო, საუბრობს იმაზე, რომ იბრძოლებს ის ბოლომდე იმისათვის, რომ დაამტკიცოს სიმართლე. თუმცა ასევე არც გიორგი გახარიას კონკრეტულ სამოქმედო გეგმაზე დღეს
arusaubria, როგორც ex-premieri ambobs, ჯერჯერობით ეს პროცესი არ არის დასრულებული და ძალიან მნიშვნელოვანია, როგორი იქნება საერთაშორისო რეაქციები ამ არჩევნებთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, გიორგი გახარიაც აცხადებს, რომ ხალხი განსაზღვრავს სინამდვილეში ყველაფერს. ივანიშვილმა საქართველოს მოქალაქეების ნებაზე იძალა და ის არჩევნები, ის შედეგები, რომელიც გამოქვეყნდა, რა თქმა უნდა, არ ასახავს ქართველი ხალხის ნებას. ადგილი ჰქონდა სისტემური ხასიათის ამომრჩევლების დაშინებას, ამომრჩევლების მოსყიდვას, ამომრჩევლების პირადობის მოწმობებით, აიდი-ბარათებით მანიპულირებას. სისტემური ხასიათი ჰქონდა საჯარო მოხელეებზე და მათ შორის სოციალურ დაუცველებზე ზეწოლას, მათ დაშინებას, მათი პირადობის მოწმობებით მანიპულირებას, იმისთვის, რომ მომხდარიყო არჩევნების შედეგების და ქართველი ხალხის ნების მოპარვა. ეხლა არ არის უიმედობის დრო. ეხლა არის 24 საათიანი შრომის დრო. ჩვენ ყველანი ერთად უნდა მივმართოთ გონივრული პროტესტის იმ ფორმებს, რომელიც პირველ რიგში მიზნად დაისახავს ჩვენი მოქალაქეების არჩევანის დაცვას. გამოვლენილმა დარღვევებმა შესაძლოა ზეგავლენა იქონია არჩევნების შედეგებზე, ამაზე საუბრობენ მესამე სექტორში და დაახლოებით 2 საათის განმავლობაში არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც იყვნენ ორბელიანების სასახლეს შესვლების, იმ დახურულ კარს მიღმა ხვდებოდნენ საქართველოს პრეზიდენტს, სულ რამდენიმე წუთის წინ დატოვეს ორბელიანების სასახლე ორგანიზაციების წარმომადგენლებმა და ისინი არ საუბრობენ უშუალოდ დახურულ კარს მიღმა, როგორ პოზიციონირებდა საქართველოს პრეზიდენტი და რა გზავნილები გააჟღერა. სალომე ზურაბიშვილმა მათ განაცხადეს, რომ მიაწოდეს დეტალური ინფორმაცია, თუ რა დარღვევებს ჰქონდა ადგილი 26 ოქტომბრის არჩევნებზე. პრეზიდენტთან ვიყავით მოწვეული იმასთან დაკავშირებით, რო გვესაუბრა არჩევნებთან დაკავშირებით, იმ შეფასებებთან დაკავშირებით, რომელიც ადამიანკვირებლო ორგანიზაციებს აქვთ და შესაბამისად ვიყავით აქ ამისთვის, რომ გავაზიაროთ ის საკითხები, რომელიც ჩვენ გამოვავლინეთ როგორც წინა საარჩევნო პერიოდში, ასევე გუშინ არჩევნების დღეს. პრეზიდენტს აქვს ინფორმაცია, მათ შორის ადამიანკვირებლო ორგანიზაციების მხრიდან, სწორედ ეს იყო ამ შეხვედრის მიზანიც, რომ ჩვენც გავუზიარეთ და მას აქვს ინფორმაცია ყოველ შემთხვევაში ჩვენი ორგანიზაციის, ჩემი კოლეგა ორგანიზაციების შესახებ და სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით. ახლა ყველა ელოდება საქართველოს პრეზიდენტის გამოჩენას, საინტერესო არა ასეთყვის სალომე ზურაბიშვილი. ხალხს უკვე ჩანიშნულია ბრიფინგი დღეს საღამოს 9 საათზე ორბელიანების სასახლეში. საქართველოს პრეზიდენტი მიმართავს საზოგადოებას. მადლობა, ნატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და როგორია საერთაშორისო გამოხმაურებები საქართველოში რუსული მეთოდებით ჩატარებული არჩევნების შესახებ? ქვეყნის დასავლელი პარტნიორები და საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს განსაკუთრებული ინტერესით აკვირდებიან, ოცნებისმიერ არჩევნების შედეგების მიტაცებაზე საუბრობენ. ქართული ოცნებისმიერ ხელისუფლების უზურპაცია დასავლური მედიის ყურადღების ცენტრშიც მოექცა. საერთაშორისო პარტნიორების შეშფოთების პარალელურად კი საქართველოში არჩევნების ჩატარებით შედეგებით კმაყოფილია კრემლი. ერთ-ერთი პირველი, ვინც არჩევნების დღეს შედეგებს გამოეხმაურა და ივანიშვილის გუნდს გამარჯვება მიულოცა პუტინის მოკავშირე უნგრეთის პრემიერია ვიქტორ ორბანის გამოეხმაურება და მიულოცვა ქვეყნის დასავლელი პარტნიორებისთვის კიდევ ერთი ტესტია, რომ რაც ნათლად აჩვენებს, თუ ვინ ენდობა ქართულ ოცნებას. როგორია პარტნიორების გზავნილები დეტალურად, ნინო სამყურაშვილი გვიერთდება პირდაპირ ეთერში. ახლა ამ თემით გისმენთ, ნინო. დიახ, დავიწყოთ პირველ რიგში იმით, ვინ აღიარა ეს არჩევნები. ერთადერთი, ვისაც აქვს ზეიმი და ძალიან უხარია, ესენი არიან ოკუპანტები და შეიძლება ითქვას, რომ კრემლის იდეოლოგი იქნება თუ პუტინის მსახური პოლიტიკოსი. ყველამ გააკეთა ამ საკითხთან დაკავშირებით განცხადება. მაგალითად, კრემლის იდეოლოგი და პროპაგანდისტი ალექსანდრ დუგინი აქებს ქართულ ოცნებას და ამბობს იმას, რომ სამომავლოდ ქართულმა ოცნებამ საქართველო ბრიქსში უნდა გააწევრიანოს. ეს არის სახელმწიფოთა შორის გაერთიანება, სადაც არის გაერთიანებული ბრაზილია, რუსეთი, ინდოეთი, ჩინეთი, სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა. ამ ასევე მაგალითად გრიგორი
Republic Arasini, romansat cartul este așa că doar bătălia în cărgătit nu s-a făcut. Rusetis Federației s-a pus aerta și rusetis acmeta comitetis Khamzvaneli aris își cercăps cartul otine băsta. Eșc olaferi aris bătălia în cărgi da cărgi perspectiva să cartul ostuis așa am obțis așa be Alexei Pușcovi rusetis Federației s-a pus să informațiu politicis comisis Khamzvaneli își se conspirație biste obrobze să obrobs rocurtamas cartul otine băga teps xome da am obțis mesrom da să ulețmas cartul oși verga imarțo da bătălia în cărgi Bulebiaria nisini am colaprit da asebe. Desetes generalul Divani Sergei Lebedevis განცხადება არის საქართველოს არჩევნებთან დაკავშირებით და ეს ყველაფერი ეს შედეგი როგორც ის ამბობს მიუთითებს იმაზე მისი მტკიცებით რომ თითქოს საქართველოს ამომრჩევლოს ძალიან კარგად ესმის თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის რუსეთთან ურთიერთობები და რუსეთთან ურთიერთობების დალაგება. Ასეთი არის ოკუპანტების განცხადებები, ვინც ამ არჩევნებს ზეიმობს და ქართულ ოცნებას ულოცავს, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ რუსები არიან და ამასთან ერთად კრემლის მოკავშირეები და რა თქმა უნდა მათ შორის ერთადერთი ვინც ევროკავშირის ქვეყნებიდან ხელმძღვანელობიდან იყო ლიდერი ეს არის ვიქტორ ორბანი უნგრეთის პრემიერ-მინისტრი პუტინის მოკავშირე მისი პუტინის ასე ვთქვათ ყველა დავალების შემსრულებელი ევროკავშირში ისიც მანაც მიულოცა კობახიძეს ეს გამარჯვება და მხოლოდ და მხოლოდ მან აღიარა დანარჩენი არც ერთი ლიდერი ამარჩევნებს არ გამოხმაურებია ევროკავშირიდან ევროკავშირის მაღალი თანამდებობის პირებს არავის არ უღიარებია ეს არჩევნები და პირიქით კითხვის ნიშნები სწორედ მათი მხრიდან ისმის მაგალითად ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრმა გამოაქვეყნეს თავისი განცხადებები ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი მარგუს ცანკა პირდაპირ ამბობს რომ ძალიან შემაშფოთებელია ის ხმები არჩევნების გაყალბებაზე და განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს ისევე როგორც ევროპარლამენტარები აკეთებენ განცხადებებს ბრიტანელი პოლიტიკოსების მხრიდანაც გაკეთებული განცხადებები ამაზე მიუთითებს რომ საქართველოში არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებული ეს ვითარება, რომელიც ახლა შექმნილია, ძალიან საყურადღებოა, რადგანაც საერთოდ არაბუნებრივი არის ის, რომ ეგზიტ პოლები, რომელიც გავლენიანმა საერთაშორისო ორგანიზაციებმა ჩაატარეს, არის თითქმის 10%-იანი სხვაობა და მაგალითად ევროპის სამეზობლო საბჭო პირდაპირ საუბრობს იმაზე, რომ სისტემური გაყალბებითა და სისტემური ფალსიფიკაციით ჩატარდა საქართველოში არჩევნები და ახლა ეს ყველაფერი დასავლეთმა დაუყოვნებლივ ეს თაღლითური შედეგი უნდა უარყოს. Ცნობები საქართველოს არჩევნებზე დარღვევების შესახებ სერიოზულ შეშფოთებებს იწვევს. Ხურადღებით ვაკვირდებით საერთაშორისო და ადგილობრივი დამკვირვებლების შეფასებებს. Საქართველოს არჩევნების აშკარა გაყალბება შეუძლებელს ხდის მისი ლეგიტიმურობის აღიარებას. Არჩევნების გაყალბებით ქვეყანას არ შეუძლია ევროკავშირში გაწევრიანება, მაგრამ შეუძლია უკან რუსეთთან ჩახუტება. Უკიდურესად შეშფოთებული ვარ საქართველოში დამოუკიდებელ ეგზიტ პოლებსა და სახელმწიფოს მიერ კონტროლირებული ხმის დამთვლელ კომისიის შედეგებს შორის 10%-იანი სხვაობით. ველი რთულ დღეებსა და კვირებს ყველა ჩვენგანისთვის, განსაკუთრებით დემოკრატი ქართველებისთვის, ევროპარლამენტი ყურადღებით აკვირდება. Ქართული კოშმარი ქართველი ერის ევროპულ მომავალს იპარავს. ცდილობს გააძლიეროს რუსული ან ბელორუსული გზა რუსული წარსულისკენ. ნაცვლად იმისა, რომ გაეძლიერებინა მომავალი თავისუფლება, დემოკრატია, სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა ევროკავშირისა და ნატოს შიგნით. Მრავალი ცნობა საქართველოდან, რომელიც მიუთითებს არჩევნების გაყალბებასა და საქართველოს საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევაზე, ადასტურებს იმ შიშებს, რომლებსაც ბევრი გამოთქვამდა ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში. Ქართველი ხალხი იმსახურებს თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს. Ეს ყველაზე დიდი უსამართლობაა იმ ყველაფრიდან, რაც არასწორია, მაგრამ რუსმა მარიონეტმა უნგრეთიდან ნათლად მიგვანიშნა, ვის მხარეზეა ქართული ოცნება. ოცნება ემზადება გამარჯვების გამოსაცხადებლად და მთავრობის ფორმირებისთვის, მიუხედავად იმისა, რომ მათ წააგეს. Ქართველი ხალხი ამას არ მოითმეს. Მაგრად დადექი საქართველო. გამჭვირვალობა საქართველოსა და სამართლიანი არჩევნების მონაცემები აჩვენებს, რომ საქართველოში არჩევნები სისტემური გაყალბებებითა და ფართო ფალსიფიკაციით, ხმების 10% და მეტი გაყალბებებით ჩატარდა. ევროპის სამეზობლო საბჭო მოუწოდებს ევროკავშირის მაღალი თანამდებობის პირებს, ევროპარლამენტარებს, ევროკავშირის წევრ ქვეყნებს, მედიასა და სამოქალაქო საზოგადოებას, რომ დაუყოვნებლივ უარყონ თაღლითური შედეგი.
Oțnebis mier dacăril ședegebze da sacartolul și gamertul gușin ceatare buar ce ne vzeți țări scoilă gavleniani sa artașori să gamut să mai sicnebă politică Reuters și BBC tu gardiani da magalită Reuters și pirda pe țări si mesrom tu es ședegebi icnebă da dăst urebuli cartul oțnebis gamert joba icnebă da dăst urebuli mașin zest olăperiți lieri dar mai icnebă im cartul obistuis visat Europa asta nu pro ci hidrointegrația surți da coila gavleniani gamut să mai țări si mezerom opoziții hridane sarceunebi arari sa ghiarebuli dar om este colaperi mat mohapt citate pe romanii opoziției spuhridan gușinismoda este colaperi aris sa constituția gade triale bisim steluba dar om amas opoziția arșegueba. Pirueladi oficialuri ședegebit sakartvelos qvelaze gavlenianma adamianma saparlamento archevnebi moigo. Tumtsa opozitsiurma partiebma aghiarebaze uari ganatskhades da tkves rom shedegebi falsifitsirebulia. Kartuli otsnebis damputsnebelma oligarkma Bidzina Ivanishvilma opozitsiam da saertashoriso diplomatebma archevnebs gardamtexi momenti utsodes, romelits gansazgvlavs daakhlovdeba sakartvelo dasavletdan tu rusetisaken gadaikhreba. Tu shedegebi dada Turda cartul iot nebis gamar joba ikneba zlieri dartma im cartulebistvis, visats Europa stan prom cidro integrațiis imedi kondet. Sakartvelos proevropuli opoziția ცხადებს რომ არჩევნები მოპარულია, რადგან ქართულმა უცნებამ თავი გამარჯვებულად გამოაცხადა. Ცესკოს წინასწარი შედეგები მკვეთრად განსხვავდება დასავლელი კომპანიების მიერ ჩატარებული ეგზიტ პოლებისგან. Ოპოზიციის ერთ-ერთმა ლიდერმა ნიკა გვარამიამ კი განაცხადა, რომ ქართულმა უცნებამ მოაწყო კონსტიტუციური გადატრიალება. Კიდევ ერთი ოპოზიციური პარტიის ხელმძღვანელის თქმით, დარწმუნებულები არიან, რომ ქართულ ხალხს ხმები მოჰპარეს. Martfeli partiz, gamar juba rogurcamas centraluri saarchevno komisia atskhadebs, dartqma aris evrokavshirshi gatsevrianebis mistrapebaze, romelits kveqanas didi khania surs. Opozitsiam araghiara damartsxeba da martfeli partia konstitutsiur gadatrialebashi daadanashaula. Mat piroba dades rom saprotesto gamosvlebi ikneba. Aseti shedegi opozitsiis surls rom 4 blokisgan shemdgari prodasavluri koalitsia shekmniliqo saptxeshi agdebs da kveqnis strapvas evrokavshirshi integratsiisken Octobriva da perheps. Ერთადერთი ვინც აღიარა გუშინდელი არჩევნები არის როგორც გითხარით არიან ოკუპანტები ყველა საიტზე კრემლისტები პუტინის პროპაგანდისტები შეიძლება ითქვას რომ ზეიმობენ იმას რაც მოხდა გუშინ საქართველოში რა შედეგებიც დაიწერა ქართულმა უცნებამ დანარჩენი ევროკავშირის ყველა წარმომადგენელი ესენ იქნებიან ევროპარლამენტარები თუ საგარეო საქმეთა მინისტრები თუ საგარეო კომიტეტის თავმჯდომარეები ყველა მათგანი წერს მხოლოდ და მხოლოდ ერთს რომ ძალიან შემოშფოთებელი არის ის რაც მოხდა საქართველოში განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს საქართველოს მაგრამ დადექი საქართველო ეს არის ის მთავარი გზავნილი რომელიც მათ აქვს და პირდაპირ ამბობენ იმასაც რომ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა იყოს აღიარებული ეს არჩევნები რადგანაც კითხვის ნიშნები არსებობს სწორედ იმაზე რომ არჩევნები არის გაყალბებული და ამ ყველაფერთან დაკავშირებით სთხოვენ საერთაშორისო საზოგადოებას მაღალი თანამდებობის პირებს ევროკავშირის რომ შესაბამისი რეაქცია მოახდინონ ამ Madloba Nino, გაყალბებულ არჩევნებთან დაკავშირებით საერთაშორისო გამოხმაურებები Nino Samkurashvilma გაგვაცნო დეტალურად პირდაპირ ეთერში და ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის დაგველოდეთ პირდაპირ ეთერში ჩვენ უკვე ზუსტად 6 საათზე დავბრუნდებით სწრაფით.